რატომ არის მინუსის მინუსზე ნამრველი პლუსი? ყურადღებით დააკვირდი. 3 გამრავლებული 2-ზე 6-ია, 3 გამრავლებული 1-ზე 3, 3 გამრავლებული 0-ზე 0. ყოველ ნაბიჯზე შედეგი 3-ით მცირდება. გავაგრძელოთ. 3 გამრავლებული -1-ზე -3-ია, 3 გამრავლებული -2-ზე -6. ახლა შევცვალოთ ნიშანი. -3 გამრავლებული 2-ზე -6-ია, -3 გამრავლებული 1-ზე -3, -3 გამრავლებული 0-ზე 0. ახლა კი შედეგი 3-ით იზრდება. ამიტომ -3 გამრავლებული -1-ზე იქნება +3, -3 გამრავლებული -2-ზე კი +6 და ასე შემდეგ. ამრიგად მინუსის ნამრველი მინუსზე არის პლუსი. გამოვიწერეთ არხი თუ დაგაინტერესებთ. ახლა კი შედეგი 3-ით იზრდება.